ինչպես Խուչաբաթի այթերշ եկադացեմ այքինի գրչոս, մեկի գադացեմի ստամպանի նուկաս տեպնաձևար։ Դրու արիտ վեսոս, դա ոտխ մարց համսլովանից, պես իմ սոպնես մաշտավիտ միլիոնի ադամիանի, տուբերկուլոզիս դրիս ախսանիշնավա դերտիան դեպա, ամ դրես սոպրիով չի տուբերկուլոզիս դրդոլիս դրետարիս, Da zoga da drodis gač da es da ova da bam sofrioši, es es tu še bude tko ata čujem tana caka toši. Moge sam vebit gušin 88 marci o tuberkulioz tam brzolis dre. Da es dava deba zoga da ehla es programa tuberkuliozis mušao zalijan, გამართულად, ძალიან კარგად. ტუბერკულიოზი ახლა კი გვაქვს ჩვენ უფრო დიდი პრობლემა კოვიდი, მაგრამ უფრო დიდი ნამდვილად არ არის, იმიტომ რომ ტუბერკულიოზის მკურნალობა სჭირდება უფრო ხანგრძლივი დრო, საუკუნეზე მეტია ტუბერკულიოზი როგორ დაავადება არის ცნობილი. Da პირველად კოხმა დაადგინა ეს რაც იწვევს დაავადებას ეს კოხის ჩხირი და არქვეს ამას. საქართველოში ტუბერკულიოზთან ბრძოლის პროგრამა ძალიან კარგად არის ამუშავებული, გვაქვს ცენტრი თბილისში, ტუბერკულიოზის ეროვნული ცენტრი, რამდენიმე სამარტყოფო ტუბერკულიოზის საწინააღმდეგო მკურნალობა, სადაც გადიან პაციენტები საქართველოში არის. ასევე ტუბ კაბინეტების ქსელი არის ბევრ რაიონში, სამცხე-ჯავახეთში გვაქვს 6 ტუბ ერთეული. Ამაზე ვისაუბრებთ კიდევ ცოტა მოგვიანებით. ქვაბატონო ნანა, უბრალოდ თავიდან რომ ავხსნათ, აი ზოგადად რა არის ტუბერკულოზი და სიმპტომები, აი როგორი გამოვლინება. კი ბატონო. ტუბერკულოზი, კი ბატონო, ტუბერკულოზი არის ინფექციური დაავადება, რომელიც აირწყლოვანი გზით გადადის. ძალიან ბევრმა არ იცის და ფიქრობენ, რომ აი პირსახოცით თეფშით, ჩანგლით, არა, ის გადადის მარტო აირწვეთოვანი გზით ტუბერკულიოზი. ზედაპირზე ტუბერკულიოზის ჩხირი, აი რამე საგნის ზედაპირზე დიდხანს არ ცოცხლობს. დაავადება ვითარდება იმის შემთხვევაში, თუ ეს ტუბერკულიოზის ჩხირი მოხდა სასუნთ ორგანოებში. აი ამ შემთხვევაში თუ ორგანიზმში ამ დროს იმუნიტეტი დაქვეითებული, პარალელურად შეიძლება პაციენტი ადამიანი გაცივდეს, რაღაცა იმუნიტეტთან დაკავშირებული თუ არის რამე დაქვეითებული იმუნიტეტის ფონზე იწყება დაავადების განვითარება, იმიტომ რომ ინფიცირებული ძალიან ბევრი არის ტუბერკულიოზის ჩხირით, მაგრამ დაავადებაში რომ გადავიდეს, ანუ ეს ორგანიზმმა თვითონ უნდა შეუქმნას პირობები, ხო გეუბნები, და ყვება თუ არ არის წესიერი, მოწევა, დალევა, სხვადასხვა ინფექციური დაავადებები, არის რისკ ფაქტორი ჯგუფი, ეს არის ვისაც კუჭნაწლავის წყლოვანი დაავადება, ცეგეპატიტი, აი ამ რისკ ჯგუფში უფრო ადვილია რომ განვითარდეს ტუბერკულიოზი. ზოგადად რა სიმპტომები ახასიათებს? კი ბატონო, ტუბერკულიოზს ახასიათებს გახანგრძლივებული ხველა, პირველი ნიშანი ტუბერკულიოზის, როცა ხველა გახანგრძლივებული და ამ დროს თუ თანაც სისხლის სისცაც გამოყოფს ნახველთან ერთად პაციენტი, ეს უკვე ძალიან დიდი ვარაუდით, რომ შეიძლება იყოს ტუბერკულოზური, სხვა დაავადებებსაც ახასიათებს, მაგრამ გახანგრძლივებულ ხველის ფონზე როცა არის, სავარაუდოდ რომ ეს არის ოფლიანობა, წონაში დაკლება, ოფლიანობა უფრო ღამით, წონაში კლება დაახლოებით, აი რო შეამჩნევს პაციენტი, რომ დავიკელი მოკლე დროში 3-4-5 კილოთი ზოგი უფრო მეტი თიკლებს, მერე მადის დაქვეითება, მალე დაღლა, უხაერობა, ეს არის ტუბერკულიოზის მთავარი არის ხველა. დიახ.
ზოგადად როგორ ხდება დიაგნოსტიკა ტუბერკულიოზის და რა გამოკვლევები არის საჭირო, რომ აი გავიგოთ ვართ თუ არა ჩვენ დაავადებული ტუბერკულიოზით და ამ კვლევასთან დაკავშირებით რო ვისაუბროთ, ანუ რა პროგრამები არსებობს და კონკრეტულად ჩვენთან სამცხე-ჯავახეთში როგორ მიმდინარეობს დიაგნოსტიკა? კი ბატონო, ესე იგი ტუბერკულიოზის სადიაგნოზო კვლევა არის მთელ როგორც სოფლიოში, ისევე ჩვენთან აბსოლუტურად უფასოდ. თუ პაციენტს აქვს პრობლემა, აი ეს რაც მე დავასახელე, თქვათ, ხველა, მალე დაღლა, ის სიმპტომები, რაც ახასიათებს ტუბერკულიოზს. შეუძლია ოჯახის ექიმს რომ მიმართავს, შეხედავს ოჯახის ექიმი, შეუძლია მაგასაც კვლევა ჩაუტაროს, თუ ეჭვია ტუბერკულიოზი, იმის მერე რა დაუნიშნა მკურნალობა, მდგომარეობა არ გაუმჯობეს და მაშინ პაციენტს ზავნის ტუბ კაბინეტში გამოკვლევაზე. კიდევ ერთხელ გიმეორებს, საერთოდ უფასოა კვლევა ტუბერკულიოზის კვლევაზე. პაციენტს სინჯავს ფტიზიატრი, ბაბარებინებთ ნახველს, უკეთებ ცისკლის ანალიზს, იქ არის სხვადასხვა ტესტები, რაც ჩვენ ეროვნულ პროგრამაში შედის. ამ ანალიზების მერე, ანალიზები, თუ მოვიდა, ესე იგი, თუ დადასტურდა ტუბერკულიოზი ნახველის ანალიზით, ამ შემთხვევაში თუ არის დადებითი, ანუ გამომყოფი, ჩხირგამომყოფი პაციენტი, ასეთი პაციენტი სასურველია და აუცილებელია მოთავსდეს სტაციონარში, რო არ იყოს გამავრცელებელი დაავადების. ხო, აი ეს გამოკვლევა არის უფასო, ეს არის ტუბერკულიოზის ეროვნული პროგრამა, უფასო გამოკვლევა. ყველგან არის ტუბ კაბინეტი და ყველგან შეუძლია მიმართონ უფასო. ჩვენ ახლა ვისაუბრებთ გამოკვლევაზე და ზოგადად როგორ ხდება მკურნალობა ტუბერკულიოზის? მედიკამენტურია ეს თუ აი რა პროცედურები არის მკურნალობის? მედიკამენტი, კი ბატონო, მკურნალობა არის მედიკამენტური, არის ორი ფაზა მკურნალობის, ინტენსიური, უფრო მეტი მედიკამენტი რო შედის იქ და მე გრძელდება გაგრძელების ფაზაში. კვლევები ტარდება ამ მკურნალობის პერიოდში, როგორ მოხდა ნახველის აბაცილირება, ანალიზები როგორი მკურნალობის რიოჩ აბსოლუტურად უფასო ეს კურნალობა, აბსოლუტურად მედიკამენტებს ვაძლევთ. არის ფორმები, სენსიტიური ფორმა ტუბერკულოზის, რომელსაც არამდგრადი ჩვეულებრივი ტუბერკულოზი და არის კიდე რეზისტენტული ტუბერკულოზი. აი ამ რეზისტენტულ ტუბერკულოზის პროგრამა, კურნალობა არის ძალიან ძვირი, სახელმწიფოს უხდება ძალიან ძვირი და იმიტომ ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ პაციენტმა არ შეწყვიტოს კურნალობა, არ გახდეს რეზისტენტული, რომ თავისივე ჯანმრთელობას არ მიაყენოს ზიანი. ასევე ჩვენ ვიკვლევთ ამ პაციენტებთან, ბაქტერია გამომყოფ პაციენტებთან კონტაქტში მყოფ ადამიანებს, ოჯახის წევრებს, მეზობლებს, კოლეგებს, ეს კვლევებიც არის უფასო. თუ ამ კონტაქტებს აღმოუჩნდებათ, რომ საეჭო არიან, რომ ინფიცირებულები არიან, მაგრამ აქვთ არააქტიური ტუბერკულოზი, მათაც უნიშნავთ კურნალობას და ესეც უფასოა. მედიკამენტებს ჩვენ გვაძლევს ტუბერკულოზის ეროვნული ცენტრი, ყოველთვის გვაქვს შეხვედრები სუპერვიზიებზე, ჩვენ დავდივართ კოორდინატორები, მე შეხვედრები გვაქვს აბსოლუტურად. საქმის კურსი არის ცენტრი, რა ხდება ჩვენთან და როგორ და რანაირად. გასაგებია, აი ქალბატონანა, მკურნალობაზე ვსაუბრობდით და არის ხოლმე ესე გამოყოფილი მოსახლეობას, ან ხშირად კითხავს, ზოგი მკურნალობს დაწესებულებაში, ზოგი შეიძლება გადადეს მკურნალობას სახლში. რა შემთხვევაში შეიძლება რომ მიმდინარეობდეს დაწესებულებაში მკურნალობა და რა შემთხვევა სახლში და აი ამ პერიოდისთვის არის თუ არა გადამდები ის ოჯახის წევრებისთვის, აი რას უნდა მივაქციოთ თუ ყურადღება? ესე იგი, პაციენტებს თუ კვლევის შედეგად დავადგინეთ, რომ პაციენტს აქვს აქტიური ტუბერკულოზი, ანუ არის ჩხირგამომყოფი, ასეთი პაციენტი უნდა აუცილებლად, ასეთ პაციენტმა უნდა იმკურნალოს სტაციონარში, რომ კონტაქტები მაქსიმალურად შევამციროთ, რომ არ იყოს გადამდები. თუ პაციენტი სტაციონარში, შეიძლება ერთ თვეში, შეიძლება ორ თვეში აბაცილირდეს, ანუ აღარ იყოს ჩხირგამომყოფი, მაშინ ასეთ პაციენტს ვაგზავნით შესაბამის ტუბ კაბინეტში თავისივე რაიონში. და ჩვეულებრივად იტარეს კურნალობას. ამასთან ერთად
ჩვენ პაციენტებს, სენსიტიურ პაციენტებს და რეზისტენტულებს ეძლევათ ფულადი დახმარება, ეს გვაფინანსებს ჩვენ გლობალ ფონდი. ზოგადად ყველაფერს ჩვენ გვაფინანსებს მედიკამენტებს და ყველაფერი გლობალიდან შემოყავს. ეს გლობალ ფონდი აფინანსებს ამას, აძლევენ თანხას, სენსიტიური პაციენტი ღებულობს 60 ლარს 2 თვეზე, მერე 4 თვეზე მკურნალობის 100 ლარს. 6 თვე მკურნალობა სენსიტიური ტუბერკულოზის და რეზისტენტული ტუბერკულოზით მოავადე პაციენტი თვეში ღებულობს 100 ლარს დახმარებას. ეს რისთვის აძლევენ, იცით? ეს არის სტიმულაცია იმისთვის, რომ პაციენტმა კარგად მიიღოს, როცა ჩვენ გადავცემთ ჩვენ ცენტრს, რომ პაციენტმა კარგად მიიღოს წამალი, იმ თვეზე იმ პაციენტს ერიცხება 100 ლარი. ანუ ეგრევე წარმოიდგეთ რამხელა დახმარება, რომ კარგად დალევ წამალს, მიიღებ თანხას. ზოგს ეზარება. ხო წარმოიდგეთ, ზოგი ურჩევნია, ზოგი სასმელს სვავს, ზოგი ეწევა ვერ და ჩვენი მუშაობა ყველაფერი არის, აი ძალიან დიდ მუშაობას გავდივართ, რომ წამლები დაილიოს ბოლომდე. გასაგებია. ანუ ეს სახში ხდება, ხომ? ეს უკვე კი ამბულატორიულად სახში. ჩვენ ვაძლევთ აქ მედიკამენტებს, სახში მოდის პაციენტი, აქ ერთ დოზას ვასმევთ, გავატანთ სახში და ვიბარებთ ისევ. გასაგებია. რამდენ აი არის თუ არა ბევრი მითი არის ზოგადად აი ეს ცნობიერების ამაღლების დღესდღეობით, იმიტომ არის რომ გაიგოს მოსახლეობა, ანუ არის თუ არა ტუბერკულიოზის საბოლოოდ განკურნებადი, შეიძლება თუ არა განვიკურნოთ და რა უკიდურესი შემთხვევები შეიძლება მოხდეს, როცა უკვე დაგვიანებულია მკურნალობა. კი ბატონო, ტუბერკულიოზი არის განკურნებადი, რა თქმა უნდა. როცა პაციენტი იწყებს მკურნალობას და ის ბოლომდე მკურნალობს, აბსოლუტურად განკურნებადია. თუ თქვათ აქ კავერნოზული ფორმა, ასეთი ფორმაც არსებობს ტუბერკულოზი, ანუ ღრურო ჩდება. პროგრამაში ეგეც არის, რომ შემდგომში თუ დაჭირდება ქირურგიული მკურნალობა, ანუ იმ ღრუს მოცილება, ეგეც უფასოა ჩვენი პროგრამით, ტუბერკულოზის ეროვნული პროგრამით. აგრეთვე ის რა ქვია, ქავატონა ნანა, თქვენ თქვით, რომ ანუ განკურნებადია. იმ შემთხვევაში ადამიანი მოგმართოთ დაგვიანებულად, რამდენად არის იმის შანსი, ალბათობა, რომ გარდაცვალებით დასრულდეს და ისიც რა არის? კი, ყველა დაავადებას აქვს თავისი გართულება. დაგვიანებული შემთხვევა, თუ არის რეზისტენტული, შეიძლება მერე ასეთ ეგრეთ წოდებულ ზემდგრა ტუბერკულოზის გადავიდეთ, რომელიც მეორე რიგის პრეპარატებზეც არის პაციენტი რეზისტენტული და აი წამლების შერჩევა ხდება ძალიან რთულად. კიდევ ერთხელ გეუბნებით, ეს არის ძალიან ძვირი წამლები, რომელიც ჩვენ გლობალ ფონდი გვეხმარება და გვიგზავნის ამ მედიკამენტებს და იმიტომ არის ჩვენი ძირითადი შრომა, ეს არის დიაგნოსტიკა, დავადგინოთ და ბოლომდე ჩავიყვანოთ მკურნალობა ისე, რომ პაციენტი დაგვემორჩილოს, რომ კარგად, ამისთვის არის დამკვირვებლის სამსახური, ძალიან ბევრი სამსახურებია, ყველას მივადევნებ თავს, როგორ პაციენტი როდის იწყებს მკურნალობას, როდის ამთავრებს. გართულებული რა თქმა უნდა შეიძლება იყოს, თუ არის თანხლების რამე სხვა დაავადებები, პაციენტი არ სვავს კარგად მედიკამენტს, ამ შემთხვევაში შეიძლება რა თქმა უნდა ლეტალობით დამთავრდეს, მაგრამ ნუ ყველაფერს ვცდილობთ, რომ ესე არ მოხდეს და მთავარია პაციენტმა მედიკამენტი მიიღოს. იმიტომ რომ ძალიან ბევრი კვლევითი მეთოდია პარალელურად წამლების მიღებასთან ერთად, მანამ მედიკამენტებს სვას პაციენტი ამ ორივე ტიპის ტუბერკულოზის, სამივე დაჟე ტიპის მკურნალობის დროს უკეთებთ ყველა ანალიზებს, მამოწევთ გვიზლის ფუნქციებს, აბსოლუტურად ყველა ანალიზებს. ცენტრში არის კიდე კომპიუტერული ტომოგრაფიაც კეთდება ტუბერკულოზის ეროვნულ ცენტრში თბილისში, თუ საჭირო იქნება, ის კვლევაც უფასოა პაციენტის. ანუ ყველა პირობაა შექმნილი საქართველოში, რომ იმკურნალო. თუ კარგად მიიღებს წამალს, უკვე იქ სიკვდილი არ იქნება. გასაგებია. ქალბატონო ნანა, აი დავამთავრეთ მკურნალობა, ვთქვა, დასრულდა ტუბერკულიოზი, დავამარცხეთ. რამდენ ხანში ერთხელ ხდება უკვე ამის გადამოწმება და შეიძლება თუ არა ადამიანს კიდევ მთელ მეორედ დაემართოს ეს დაავადება?
კონტროლის გახდება უკვე დასრულდება. კი ბატონო, კურნალობის დამთავრების შემდეგ 6 თვეში უნდა ყოველ 6 თვეში ხდება 2 წლის განმავლობაში პაციენტების გადამოწმება. პაციენტი მოდის თუ კაბინეტში, თუ თქვათ ვერ მოვიდა, ურეკავთ, ვახსენებთ, რომ უნდა მოხვიდე, რომ გადაგამოწმოთ, უკეთებთ კვლევას. ეგ აკეთება რენტგენი, ფტიზიატრის კონსულტაცია, სისხლის ანალიზა, ნახვის ბაქტერიოსკოპია. თუ კარგად არის, კარგად არის. ყოველ შემთხვევაში ჩვენ მიცეთ რეკომენდაცია, რომ იმას სიგარეტი აღარ უნდა მოწიოს. სასმელზეც რა თქმა უნდა არ უნდა სვას. და შეიძლება რა დავარდეს. შეიძლება მეორედ დავარდეს. მაგრამ თუ პაციენტი ახლა კვებას გამოისწორებს, აი ესეთი უაზრო კონტაქტები არ ექნება, ეს ხო არ არის, აი როგორც ინფექციური ესეთი დაავადება წითელა, წითურა, რომ მეორედ არ შეხვდეს, ეს შეიძლება შეხვდეს მეორედ, თუ ისევ კონტაქტი ქონდა პაციენტთან, რომელიც არის ავად ტუბერკულოზით. შეიძლება, რა თქმა უნდა, ჩვენ მივადევნებთ თვალს, რომ იმიტომ ჩვენ ყველაფერს ვცდილობთ, რომ ტუბერკულოზით, აქტიური ტუბერკულოზით ავა მოავადე პაციენტი მოხვდეს სტაციონარში, რო არ იყოს გადამდები და საშიში სხვებისთვის. გაიგეთ? აი მაგიტომ ასაგები. ქავატონო ნანა, ჯერ კიდევ არა მარტო საქართველოში, მთელ სოფლიოში აქტუალურ პრობლემად რჩება. ერთ-ერთი მოწიდავი არის, ასე ვთქვათ, ტუბერკულოზის დაავადება, ეხლა თუ არჩევთ, რომ კოვიდმა გადაუსწრო ყველა დაავადებას რაოდენობრივად, წარმოადგენს დიდ პრობლემას. აი რა არის ამის მიზეზი, რომ ამდენი ხანი კიდევ ეგრძვის სოფლიო ამ დაავადებას და ეს ფიქრები არ იკლებს აქტიურ იულად, როგორც უკვე უფრო ვითარდება და ვითარდება ეს დაავადება. აი ამის პრობლემა რა არის და ჩვენთან დგას თუ არა რეგიონში ეს პრობლემა და ისიც რომ თქვა, რამდენი ადამიანია ზოგადად დაავადებული სამცხე-ჯავახეთში, გვაქვს ეს მონაცემი ტუბერკულოზი? ისიც რა, ამ ეტაპზე ახლა ზოგადად სამცხე-ჯავახეთში დაავადებულები კი არიან ახლა, რა თქმა უნდა, ამექს რაიონში ბევრი ახლა რო გითხრათ არ არის. ბევრი არ არის, მაგრამ ზოგადად ახლა ნინოწმინდაში უფრო მეტი არის პაციენტი, ზოგადად ახალციხეში, ახლა ამ რეგიონში ისე ჩამოდიან პაციენტები, ზოგი თბილისში პირდაპირ ეროვნულ ცენტრში დიაგნოზი ესმევა, გზავნია მე. არა, ბევრი არ არის ამ რეგიონში ტუბერკულოზი, ზოგადად ხალხი არ აქცევს თვითონ ყურადღებას, რომ მივიდნენ, რომ ახველებთ რაღაცა ყურადღება. შრომაში არიან, არცალია თავს, არასწორი მიდგომა. ხარ ავად გახველებს, მიაკითხე ტუბ კაბინეტს, რომ ამ ეტაპზე 20 პაციენტია, 20-ა სამცხე-ჯავახეთში. ნუ ეს არ არის ბევრი, ეს არ არის ბევრი, მეტიც ყოფილა. მაგრამ ამ ეტაპ ზოგი სამათყოფოში წევს კიდე, ხა ისინიც მობრუნდებიან და ემატებიან ეს და რატოა პრობლემა ტუბერკულოზის? იმიტომ რომ ვაქცინას დღემდე ეძებენ ტუბერკულოზს და ვერ მოუძებნიათ. ანუ ვერ მოუძებნიათ. კი, ბეცეჟირება ერთია, მაგრამ აი ეს ვაქცინა მეორეა და თავარია ადამიანებმა თვითონ თავის თავს გააკონტროლონ ის, რომ ჩივილების შემთხვევაში მიმართონ ტუბ კაბინეტს, მიმართონ ოჯახის ექიმს. ოჯახის ექიმთანაც უფასოა მიმართვა და ტუბ კაბინეტშიც გამოკვლევისთვის. როცა შეიძლება გამოიკვლე, აი ახლა უკვე ტუბერკულოზის ეროვნული ცენტრი ფიქრობენ, რომ აი კონტაქტების უფრო ღრმა კვლევა გააკეთონ ასეთი კვანტიფერონის ოქროს ტესტი, ქვია ტუბერკულოზის დადგენის სვენური სისხლით. აი კონტაქტებს პატარა ბავშვებს ვთქვათ, იმათ არ შეუძლიათ ნახვის ამოღება ანალიზისთვის, როგორც კონტაქტები რომ გამოვიკვლიოთ. ამიტომ ახლა ეროვნული ცენტრი აყალიბებს აი ასეთ კვლევას, ეს კვლევა არსებობს და დაიწყებენ ახლა გადამზადებას მალე ამ ლაბორანტების, რომ ეს კვლევა ჩატარდეს. აი ძალიან ბევრი რამე კეთდება. თვითონ აი ხო გეუბნებით, მომართვიანობა რო იყოს ნორმალური, კვლევა უფასოა, მედიკამენტი უფასოა. კიდე თანხას ვაძლევთ პაციენტებს, რომ კარგად დალიო მედიკამენტი, სტიმულს უკეთებთ მაგითი. და დანარჩენი რა ვიცი, მე მგონი
ჩვენი პროგრამა ყველაზე კარგად მუშაობს საქართველოში. გასაგებია, ძალიან კარგი მოხარულობა ნამდვილად. ერთი გვაინტერესებს კიდევ ქალბატონო ნანა, ანუ რამდენად შეიძლება დედისგან, ოსური დედისგან შვილს და იყოს გადამდები ეს დაავადება და არის გენეტიკური დაავადება შეიძლება? ორსულებიც არიან, რომელიც ღებულობენ მედიკამენტებს, ჩვეულებრივად ტუბერკულოზის მედიკამენტებს, ტუბსაწინააღმდეგო მედიკამენტებს ორსულები ჩვეულებრივად სვავენ. არ ვაწყვეტინებთ, ჩვეულებრივად სვავენ. რა თქმა უნდა, ეს ფტიზიატრის მეთვალყურეობის ქვეშ გადამდებით მასე არ გადაედება ჯერ ეს ერთი პირბადე უკეთია დედას, ხო, როცა მეძუძურ დედას. ასე არ გადაედება, აი ესე რომ და ორსულობის დროს მით უმეტეს გამორიცხულია გადადება ორსულობის დროს და აი მეძუძურ დედასაც პირბადი თიცავს. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო პასუხებისთვის ქალბატონო ნანა და ეთერის ბოლოს მინდა კიდევ ერთხელ რომ შევაჯამოთ რჩევებს და რეკომენდაციებს მიცემთ ჩვენს მოსახლეობას, რა უნდა გააკეთო, რა უნდა გაითვალისწინო და ისინი ვინც აი ახლა ამ დაავადებას ებრძოლება მათაც რა რჩევებს მისცემთ თქვენ და დავასრულოთ ჩვენ დღევანდელი. ბატონო, ესე იგი მთავარი არის პაციენტმა რო არ დაიგვიანოს ექიმთან მიმართვა ხველების შემთხვევაში, ოფლიანობის, დაღლის შემთხვევაში, უმადობის, წონაში კლების შემთხვევაში, მიმართოს ოჯახის ექიმს და ის თუ ჩათვლის საჭიროდ, რომ ტუბერკულოზი არის კლება საჭირო, ხველება არის მთავარი. პირველი კეთდება ნახველის ბაქტერიოსკოპი. აი, მაგ კლევა არის, აი ეს არის ოქროს სტანდარტი. მაკულების საფუძველზე, იმიტომ რომ აქედან უკვე ითესება კულტურაზე ანალიზი, რომ მოდის რეზისტენტულია თუ სენსიტიურია პაციენტი. პირველი არის, რომ და მიმართოს ოჯახის ექიმს, შემდგომში ტუბ კაბინეტს და იმკურნალოს ფტიზიატრის და ექთნის მეთვალყურეობის ქვეშ პატიოსნად მიიღოს წამლები. და აი არაფერი არ არის, თუ ადამიანი კარგად ღებულობს მედიკამენტს, განიკურნება, რა თქმა უნდა, ხდება განკურნება, ხდება რა თქმა უნდა, რომ რეზისტენტული შტამი თავარდებია, მაგრამ ხო გეუბნებით კიდე ერთხელ, თუ პაციენტი კარგად მიიღებს წამლებს, იქნება მკურნალობის დასასრული განკურნებით. აი ეს არის თავი, მიმართო. ვინც ახლა უკვე ებრძოლება იმათ რას უჩვენებს? აბსოლუტურად დაუჯერულ ექიმი რას ეუბნება, მიიღო მედიკამენტი. ფაქტობრივად როგორ ხდება? კვებას აქვს მნიშვნელობა, როგორ იკვებებიან? რა თქმა უნდა, კვებასაც აქვს მნიშვნელობა. კვებას აქვს მნიშვნელობა, არ უნდა მოწიოს. არ უნდა დალიოს. ადამიანი როცა ანტიტუბერკულოზურ წამალსაც იმას რომელ მოწევაზეა საუბარი. ჰაერზე უნდა იყოს. ფიზიკური დატვირთვა არ შეიძლება, აი ძლიერი დიდი ფიზიკური დატვირთვა. ეს არ შეიძლება და ზოგადად ჩვენი პაციენტებისთვის აქტიურ მზეზე ყოფნა პირველი 2-3 წელი არ არის სასურველი. აქტიურ მზეზე ყოფნა. გასაგები. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, რომ დრო გამონახეთ და ჩვენს გადაცემის თემარი ვზანდებოდით, ქალბატონო და მე კი ჩვენს მსმენელს შევახსენებ, რომ დღეს ჩვენ საუბრობდით ტუბერკულიოზზე, ზოგადად რა არის ეს დაავადება, როგორ ხდება მისი მკურნალობა და როდის უნდა მიმართოთ ექიმს. შეგახსენებ კიდევ ერთხელ, რომ 24 მარტს სოფლიოში ტუბერკულოზთან ბრძოლის დღე აღინიშნება და ცნობიერების ამაღლებას უკავშირდება. ჩვენ შევეცადეთ, რომ დღეს კიდევ ერთხელ შეგვეჯამებინა ზოგადად ამ დაავადების გარშემო, თუ რა არის ეს დაავადება. მადლობას გიხდით ქალბატონო ნანა, დაგემშვიდობებით, კარგად ზანდებით. მადლობ თქვენ, კარგად ზანდებით. მადლობ.